ქართული კომპანია საერთაშორისო სტანდარტებით ჩატარებული ტენდერის გამარჯვებულია. სომხეთის დედაქალაქ ევრო სტანდარტების შესაბამის ეკოლოგიურად სუფთა კომპრესირებული ბუნებრივი აირის რავაზე მომუშავე ავტობუსებით თეგეტა მოამარაგებს. პირველი ავტობუსები ერევანში უკვე გაიგზავნა თეგეტასგან. სატრანსპორტო საშუალებები ერევნის მერმა და ვიცე-მერმა ჩაიბარეს. დელეგაცია სომხეთის დედაქალაქიდან პრაჩია სარგისიანის ხელმძღვანელობით თბილისში საგანგებოდ ჩამოვიდა. სტუმრებს თეგეტას სათაო ოფისში უმასპინძლეს. თბილისიდან ერევანში თეგეტამ სომხეთის დედაქალაქისთვის მანის ავტობუსების მიწოდება დაიწყო. ერევანში სატრანსპორტო საშუალებები ჰოლდინგის ცენტრალური სერვის ცენტრიდან უკვე გაიგზავნა. თეგეტამ სომხეთის დედაქალაქის მუნიციპალური ტრანსპორტის განახლების საერთაშორისო ტენდერში გაიმარჯვა და იანვრის ბოლომდე ერევანს ჯამში 100-მდე ავტობუს გადასცემს. თეგეტასთან სატრანსპორტო საშუალებები ერევნის მერმა და ვიცე-მერმა ჩაიბარეს. დელეგაცია სომხეთის დედაქალაქიდან ჰრაჩია სარგსიანის ხელმძღვანელობით თბილისში საგანგებოდ ჩამოვიდა. სტუმრებს თეგეტას სათაო ოფისში უმასპინძლეს, სადაც ახალი ავტობუსების პირველი ერთეულები დაათვალიერებინეს. დელეგაციის წევრებმა განახლებული შოურუმი, მანის მიერ ავტორიზებული სერვის ცენტრი და გერმანული პრემიუმ ბრენდის პორშეს ახალი კონცეპტუალური შოურუმიც მოინახეს. ავტობუსების შესასყიდად ორი წელი ვაცხადებდით ტენდერს, მაგრამ არავინ იღებდა მასში მონაწილეობას. პრობლემა სავარაუდოდ კოვიდს უკავშირდებოდა. თუმცა 2021 წელს უკვე გამოვაცხადეთ ტენდერი და კომპანია თეგედა მოგცა ის, რასაც ვეწევდით. ხარისხიანი ავტობუსების საუკეთესო ფასად. კომპანიამ 6 თვით ადრე უკვე მოგვაწოდა ავტობუსები. ჩვენ შორის კარგი ურთიერთობა შედგა და ვფიქრობ, რომ ავტობუსით მომსახურება ასევე კარგი იქნება. ერევანს ჯამში 850 ავტობუსი სჭირდება და ვფიქრობ, რომ დარჩენილი ნაწილითაც ქალაქს თეგეტა მოამარაგებს. მანის ავტობუსები მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესოა და ჩვენმა პარტნიორმა თეგეტამ მშვენივრად იმუშავა ავტობუსების დროულად და დროზე ადრე მოწოდების კუთხითაც კი. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ აბსოლუტურად ახალი სერვისი შეგვაქვს ერევანის საზოგადოებრივ ტრანსპორტში და რა თქმა უნდა ეს უდიდესი ნაწილია ერევანის სატრანსპორტო რეფორმის. პრაქტიკულად უახლესი ვერსიები MAN-ის ავტობუსების და ვიმედოვნებთ, რომ ეს ერევანის მუნიციპალიტეტსა და თეგეტა მოტორს შორის დიდი პარტნიორობის დასაწყისი იქნება. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ დაფინანსებული საერთაშორისო ტენდერის გამარჯვებული თეგეტა ერევნის მუნიციპალიტეტმა 2022 წლის აპრილში გამოაგზავნა. თეგეტა ჰოლდინგის სატრანსპორტო კომერციული ტრანსპორტისა და ავტობუსების მწარმოებელი გერმანული ავტოგიგანტის მანის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. სატენდერო ვალდებულებების ნაწილი ავტობუსების ექსპლუატაციის შემდგომი სერვისის მიწოდებაა. თეგეტა ერევანში ყველა შესაბამის მომსახურებას გერმანული ბრენდის სტანდარტით განახორციელებს. ტენდერის ფარგლებში მოხდება მსხოლებისა და სერვისის თანამშრომლების გადამზადებაც. რომ დიდ ნაწილს ავტობუსებისა შევძლებ და 2022 წლის დეკემბერში ჩავაბარებ, ხოლო დარჩენილ ნაწილს, რომელიც ამ ეტაპისთვის იმყოფება გზაში, უკვე 2023 წლის იანვარს ჩავაბარებ, ნაცვლად მაისისა, როგორც ტენდერში იყო გათვალისწინებული. ასევე პროექტის ფარგლებში თეგეტას აქვს ვალდებულება, რომ გადაამზადოს ერევნის მუნიციპალიტეტის ძღოლები. ძღოლების გადამზადების პირველი ეტაპი უკვე გავაკეთეთ MAN-თან ერთად მიუნხენში. ასევე ტექნიკოსების გადამზადება არის ჩვენი ვალდებულება, რომელსაც უკვე იანვარში გავაკეთებთ. საქართველოდან ერევანში მანის უახლესი ავტობუსების პირველი ერთეულები ნინო წმინდა ბავრას გამშვები პუნქტის გავლით უკვე ჩავიდა. საზღვარზე თანამედროვე ავტობუსები ერევნის ვიცე-მერმა ტიგრან ავინიანმა გადაიყვანა. სხვა მოდელებთან შედარებით აღნიშნული ავტობუსები გაცილებით უსაფრთხოა გარემოსთვის და ხელს უწყობს CO2-ის ემისიის შემცირებას. Man Lion City 12 C-ტიპის ავტობუსები 94 მგზავრზეა გათვლილი. არის თანამედროვე დიზაინის, უსაფრთხო, სრულად ადაპტირებული და კომფორტული შეშიმო პირებისთვის.